შაბათს. ვისი გეშინიათ ბატონი შალვა, სად დგას? აქ დგას? აქ დგას? აქ დგას? აქ დგას? ვაიმე! ვაიმე! ბატონო შალვა, თქვენზე არ ვამბობდი, რაღაცე ვამბობდი რაღაცე. ვიცი რა ცუდა ქნა? ჩემი ბოლომდე! ლუკა ბებია გარდაეცვალა და ამიტომ. კაი, რატო? აი მე უნდა წავიდე თუ ეჭველი, ტეხავს აი მე გავგიჟდე. აი მე ხო უნდა წავიდეთ და აქ ვართ უკვე, იცი? აუ, კაი რა. გოგო ბანკეტი აქვს ბავშვს, აუ როგორ მეწყინა, ძალიან. ხო, კაი, ცოტა ხანი გაჩერდი. ჭამე, მანდარი მაცივარში, ჭამე. ტაილანდში მჭირდება სამი ქალი. სამნი ვართ ზუსტად მეგობრები. ვაიმე. ხო და თქვენ გაგიშვებთ ტაილანდში, გოგონა. იქ დაგხვდებათ მათრახიანი კაცი. იმასთან მიხვალთ, თქვენ ეტყვით I am a prostitute და ეს იმათ ენაზე ნიშნავს მე ტურისტი ვარ და ის წაგვიყვანთ მერე. მეწყენი ვარ შენ რა? რაზე ხარ მეწყენი? დღეს ვიყავი სატრენაჟერო დარბაზში და ძალიან ლამაზი ფოტო გადავიღე და რავი, ანუ შენი გული ვერ და ანუ არ დამგულე. შენი iPhone 16 Pro Max-ით გადაღებულ stories ჩემი ფანდრიანი Nokia ვერ აგულებს, რა ვქნა, აი ფიზიკურად ვერ შვება რა. აუ, კიდე რაღაც კურტკა კუს ნუ მეძახი, გეხვეწები. მე ხარ აქ იცი, აქედან რო გახვალ, ის შოკოლადები შეთავაზე პოლიციას. რომელი წლის? 2011-ის. 2011 ამოვყიდეთ. მაშინ 2004-ის იყო. რო დრო დროს წახვედი ბებო. აუ, იცი რა ვიფიქრე, უდროო დროს წასულების ჯგუფში რო დაგამატო. ცოტა გულს გადააყოლებ, არ გინდა? პილმენი ქეთო არის მაცივარში, მოიხარში და შეჭამე ხლა, ვერაფერს ვერ გამოგიძახებს სხვა. ჩემო ლამაზო. ხო და გოგონა, იცით რა არის? თქვენ და ქალების ტელეფონის ნომრები შეგიძლიათ ჩამოგვიწეროთ აი აქ, ჩვენ დავუკავშირდებით, ვეტყვით რომ თქვენ ვაიმე აზორ ნომერი უნდა დაეწერა გოგონას რა. შაბათს ახალი შაბათის შოუ TV პირველზე.